მეთორმეტე საუკუნეში თბილისთან ახლოს სოფელ დიდუბეში მეფის ერთ-ერთი სასახლე და კარის ეკლესია მდგარა. 1771 წელს გერმანელი მეცნიერისა და მოგზაურის გიულდენშტედტის მიერ შედგენილ რუკაზე აღნიშნულია დიდუბის ციხის გალავანი. Arheologiuri gathrebis shedegat dadginda rom didube didi da mdidari sopheli qopila. Is khalaks sasoplo sameuneo produktit amaragebda. Sophel didubeshi sasakhlis karis didubis khvtismshoblis eklesiis garda iveriis khvtismshoblis sakhalobis tadzarits mdgara. Istoria sam eklesiis agebis susti tarighi ar shemounakhavs. Savaraudoa rom tadzari me-12-13 saukuneebshia agebuli. საქართველოს გასაბჭოებამდე ამ ტაძრის წინამძღვარი ყოფილა 14 შვილის მამა პროტოპრესვიტერი მიხეილ მახათაძე, რომელიც კომუნისტებმა განდევნეს ტაძრიდან და საკუთარი ბინაცკი წაართვეს. Ბოლოს მამა მიხეილი წირავდა სიონში, ის 100 წლის ასაკში გარდაიცვალა 1951 წელს. 1866 წელს პლატონი ოსელიანი თბილისის სიძველეთა აღწერისას წერს, რომ ივერიის ღვთისმშობლის ეკლესია მტკვრის მარცხენა მხარეს დიდუბის ველზე ორ გერმანულ კოლონიას შორის მდებარეობდა და აქ თბილისის მოსახლეობა წმინდა კვირიკეს ორშაბათს იკრიბებოდა. Ასევე პლატონი ოსელიანის ცნობით ყოფილი სოფელი დიდუბე ერეკლე მეორის გამეფებამდე ლეკების შემოსევისას დაცარიელებულა. Ამ სოფლის მოსახლეობის ნაწილი კი თბილისის შემოგარენში, კუკიასა და ჩუღურეთში გადასახლებულა. Ამ პერიოდში ტაძარს გუმბათი არ ჰქონია. Ივერიის ღვთისმშობლის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე 1870 წლიდან რკინიგზის მუშა-მოსამსახურეებმა დაიწყეს დასახლება. 1872 წელს თბილისსა და ფოთს შორის რკინიგზის გახსნის შემდეგ დიდუბის ტერიტორია ორ ნაწილად გაიყო. რკინიგზის გაღმა აღმოსავლეთით მუშახელი საცხოვრებლად უნებართვოდ იკავებდა მიწებს და იქვე სახლდებოდა. ახალმა უბანმა აქედან მიიღო სახელი, მას ნაძალადევი ეწოდა. Სამწუხაროდ პირვანდელი ტაძრის აშენების თარიღი ჩვენთვის უცნობია, ერთადერთი უძველესი ცნობა, რაც საარქივო მასალებიდან ამოღებულია, ეს არის 1866 წლის პლატონ იოსელიანის ცნობა, რომელიც უკვე ამ ტერიტორიაზე ეკლესიას აღწერს. Შემდეგ უკვე 1870 წლიდან, როცა ხსენებულ ტერიტორიაზე უკვე იწყო რკინიგზის მუშებმა დასახლება და უკვე როცა რკინიგზა გაიმართა, აქ უკვე საჭიროება დადგა ახალი ტაძრის შენებას, რომელიც ძველი ტაძარი იყო გუმბათ ჩამონგრეული და ოფიციალურად უკვე მას მშენებლობა დაიწყო მე-19 საუკუნის ბოლოს. Ამ საქმეს სათავეში ჩაუდგა მაშინელი გამოჩენილი საზოგადო მოღვაწე გრიგოლ ჩარკვიანი, რომელმაც რომის თავოსნობითაც აქ აშენდა ივერიის ღვთისმშობლის ხატის და უბრალოდ განახლდა ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი, აღდგა წირვალოცვა და ასევე გრიგოლ ჩარკვიანს მიეწერება ამ ტაძრის ეზოშივე საკვირაო სკოლის გახსნა. Საზოგადო მოღვაწის გრიგოლ ჩარკვიანის მოთავეობით მე-19 საუკუნის 90-იან წლებში გუმბათშემოქცეული ეკლესიის ადგილას იწყება ახალი ტაძრის მშენებლობა, რაც 1889 წლის 25 თებერვალს დასრულდა. ტაძრის ბაზაზე მაშინვე გაიხსნა საკვირაო სკოლა. ამ პერიოდში საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალია დაკარგული ჰქონდა და რუსეთის ეკლესიას ექვემდებარებოდა. ამიტომ მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში თბილისის ტაძრები რუსული ეკლესიის მიბაძვით შენდებოდა. ეკლესია აშენებული იყო ფსევდოკლასიცისტური და ბიზანტიური არქიტექტურის ნაზავი ეკლექტური სტილით. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ისევე როგორც თბილისის თითქმის ყველა ტაძარში, ამ ტაძარშიც აიგრძალა ღვთისმსახურება და ბოლოს საერთოდ დაიხურა. 1925 წელს ამ ტაძრის შენობაში განთავსდა წინდების საქსოვის საწარმო. 1927-1929 წლებში ეს ტაძარი კომუნისტებმა აბანოდ გადააკეთეს. Თბილისის ცენტრალურ არქივში 1928 წლით დათარიღებულ ერთ-ერთ საბუთში უკვე გაუქმებული ივერიის ღვთისმშობლის ხატის ეკლესიის სასაფლაოს შესახებ საინტერესო ინფორმაციაა დაცული. Documentis მიხედვით მაშინდელ ლენინის უბანში მდებარე ეკლესიის ადგილზე აბანოს მშენებლობა იგეგმებოდა, რის გამოც იქვე ეკლესიის გალავანში დამარხული მიცვალებულების გადატანა გამხდარა საჭირო. Ამ დოკუმენტით პოლიციის უფროს დაევალა გადასვენების პროცესზე თვალყურის დევნება, რომ უყურადღებოდ არცერთი მიცვალებულის გადასვენება არ მომხდარიყო. Ამავე დოკუმენტით ითხოვდნენ, რომ გადასვენების პროცესი ნებადართული უნდა ყოფილიყო საღამოობით ხალხის შეკრებისა და პროცესიების გარეშე. დოკუმენტს ხელსაწერს განყოფილების გამგე სიხარულიძე.
Dacă mă gândesc eu, da, s-a cartul zeclesi, protopestrite, presbiteri, decanul Mihail Nahatadze, romelic, a ise ușurul la Kagalul Nacional, s-a scadat gevda, zadan didu sami și nu s-a cmesit eu, da, dar oca comunistul regimului Damkarda, pirueli, ierici, am tazar și smitane, zerte da se slișuie, erzot, uiate, schrasos, da, erte celsue, mama Mihaili, knegadze, boli, am tazridan, da, s-au cagutari sahne, tot cum ești vedis, mama, țar mă uitgnet, igișem de examen, lutmicem, orota, cabina și asahles, da, este Iverisk, ftismshoblis khatis gumbatiani tazari shua saukuneebis kartuli da natsilobriv bizantiuri arkhitekturis formebisa da elementebis gatvalisinebita agebuli. Comunistul regimist Damkare Bistana, avem mat facturat, mitzgesi eclesiebis iavar, opa, pirul ekshira canonic mires, ozdair celsue, esiho, rom eclesiis konebanu, monastri sezoebi, trebi, bagebi, nebismieri șenuba, nagebebi, halahi sa cotrebat gamuat schades, da motivit itzges, ceamurtmeva eclesiebis, am tamisi pirat konebis, sa stupirebis arnahuli, jleta, dar atcum morțunebis, da, șindeba eclesiebis, mi-a spus, da, ai ucromit sa tu se șemunahuli, sa archivodonze, să nu dați scăra sus de aici, dar să cartul o șiro, ata sot ca sormuz de ati, tazari mokmedi, da ata se cusasi undeva sahuri. Holog ata scăra sormuz de hut, se sarmoid, da ozda scăra mokmedi, eclesia ca darcea, da hutim de utavari, da urmuz de aici sa suli europeni. A i sari brot în epochis, azale maleve, ședegiam, sașineli, diversi sunt cam ca hoțe eclesia smer. Da, ce uite, azașit, arunt amdenit, ai zis, titlul mi se sigi, odhumuz da tertme, scăra tramde, sanam de aric, o sacratul și cam o guze veron, nu zalim, m-am kerzut, merg cu stavas de aghie, ce antul de aschemzone lobit, ușor disini, ce au odgnen, ai am sașul, deși o să acumesc, kerzut, abanut, kceul, azeris, dabrum nebis, modhunas, sin bobzandenak, tata scas, odhumuz da scăra tridan, izgeba, შეიძლება ხო ხელჩართული ბრძოლა ხელისუფლებასთან რომ აბანოს გადაკეთებული ყო და მისცემოდა ტაძარს პირვანდელი სახე. დენა ვერ აღწევს აი იმ სირთულეებს, იმ გამოწვევს, რაც ახლა ამ ხსენებულ უდიდა წმინდა საქმეს, რადგან თქვენთან რა პერიოდი იყო, როცა ჯერ ისევ ბობოქრობდა ათეისტური რეჟიმი, მართალია უკვე წყალი ქონდა შემდგარი, შეიძლება ითქვა საბჭოთა კავშირის, მაგრამ იგივე იდეოლოგია რჩებოდა. აი ამ პერიოდში არა მარტო ეკლესიის აშენება იყო წარმოდგენილი, რამ პირიქით არსებულის კი რამოდენიც ისე ჩამოსტატული იხურებოდა, წარმოიდგინეთ აბანოს, ანუ ეკლესიის პირვანდელი სახის დაბრუნება რამხელა პირდაპირ გამოწვევა იყო ხელისუფლებისთვის. Iveris, ღვთისმშობლის ეკლესიის ეზოში აიგო წმინდა მთავარანგელოზ ტაძარი, რომელიც 1990 წლის 23 თებერვალს იკურთხა. Პირველი წირვა ამ ტაძარში 25 თებერვალს ივერიის ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულზე ჩატარდა.